მოსალმებით ძირფასო телемаყურებლებო ვაიმე მოსალმებით ძირფასო телемаყურებლებო არერძის მოგვისმენია მსგავსი თავის მართლობა ჩადენილი წოდებების გავო მარტო მე ხომ არ წოდაო ამგვარ თავის მართლობას წმინდა მამები ნებათა წერვალს უწოდებენ და ასეთებს მოგვიწოდებენ გაფთხილებენ და შეგახსენებენ რომ ჯოჯოხეთში ადგილები საკმარისია ხშირად გვითხავს და ხშირად გსმენია, რომ ჩვენ სირგული ზნეობა ეცემა, რომ მრავდება ცოდვები, რომ ცოდვები უფრო და უფრო სასტიკი და патоლოგიური ხდება თანაც ცოდავენ ადამიანები ყოველგვარი სინანულის გარეშე. მეტიც, ცოდავენ დემონსტრაციულად, საჯაროდ, რაც წმინდა წერილიდან გამომდინარე მოgekხცენებათ ამძიმებს და აორმაგებს ამ ცოდვებს. როგორც ასეთ შემთხვევაში svinata teophanē daqudebuli itqoda chvensirgli chvens garche moxteba tsodvata gacheoulebriveba mama paisi athoneli itqoda rom dghes tsodva modashia qardeba tsodvis diktatura da tsodva miisrafvis ikitken rom sazugadoebrivi chxorebis normat iktses magram zvirpasebo aseti tvit martkleba sakutari chadenili tsodvebis gam aranairat ar sheamsubukhebs chvens tsodvebs ვერანაირა თურ დაგვეხმარება თავი მიმართოთ ღვთის წინაშე და თავი დაвихნათ ღვთის მართმსაჯულებისაგან. წარსულში იყვნენ და დღესაც არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ხედავდნენ დაცემულ ანგელოზებს. წარსულში იყვნენ და დღესაც არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ხედავდნენ და დღესაც ხედავენ წმინდა ანგელოზებს, მაგრამ წმინდა მამათა სწავლებით ნეტარი არა ის ადამიანი, რომელიც თვათ ყოველდღურად ხედავს ანგელოზებს, მაგრამ ვერ ხედავ საკუთარ წოდვებს, არამედ ის ადამიანი, რომელიც ხედავს განიცდის და გული ეწვის საკუთარი ჩადენილი წოდებების გამო. თუნდაც იგი თითი თავისი ამქვეყნიური მიწიური ცხოვრების manzilze არც ერთ ხელ არ გახდეს ღირსი მიღმური სამყაროდან რაიმეგვარე გამოცხადებისა. წმინდა პეტრე დამასკელის თქმით ხེད་ება და განცდა საკუთარი childNodesა ეს არის ადამიანის სულის სიჯანსაღის ნიშანი და საწინააღმდეგოდ ამისა თუ ჩვენ ცოდავთ მაგრამ ვერ ხედავთ ჩვენს childNodes-ებს ვერ განვიცდით ჩვენსchildNodes-ებსchildNodes-ებს არ ვიცნობთ ჩვენსchildNodes-ებს ეს ჩვენი სულის ნეულების ნიშანია იყვნენ ისეთი ღირსი ადამიანები ღირსი მამები როგორც ასულიერო ესე საერო პირები რომლებიც საკუთარchildNodes-ებს ისე ხედავდნენ როგორც ქუში სიმრავლეს ზვაში. წვენა ივანეკი მისახწერელი ბძანებს, რომ დიდი მადლეა საკუთარი წოდებების ფერისიგძე სიგანით და სიღრმით ხედვა და ეროდესაც ასეთ მადლს მოიხეჭდნენ ადამიანები, თორედ მაშინ ხედავდნენ ისინი საკუთარი წოდებების სიმრავლეს, ისე როგორც ქუში სიმრავლეს ზვაში. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის გასაკვირი არ უნდა იყოს, რომდესაც ანტონ დიძს კითხეს თუ რა წარმოადგენდა მისი ამქვეყნიური მიწიური ცხოვრების უმთავრესი შინაარსი. ანტონ დიძმა უპასუხა რომ მისი ამქვეყნიური ცხოვრების უმთავრესი შინაარსი იყო ტირილი, გლოვა და ცრემლები საკუთარი წოდებების გამო. შეუძლებელი აქ ამ კონტექსში არ გაგახსენდეს ჩვენ წმინდა დავით წინასარმეფელის სიტყვები მისი ფსალმუნიდან თავისმერ ჩადანილი წოდებების გამო ღამეების مانძილზე როგორ ტიროდა ა როგორ ღრიდა წრემს როგორ ალტობდა და გამბანდა თავის სარეცელს და მას უკვნესოდა ჩადენილцоდვათა განწდის გამო არა მარტო გული არამედ თვით ძულებს კი ჩვენ კი უმრავლესობა სამწუხაროდ არაგვაქვს განცდა twista, صدواتა სამაგეროდ გვაქვს განკითხვა მოყვას და ადამიანებს განვიკითხავთ იმითੋਂ სწორედ რომ ვერ ხედავთ და ვერ განვიცდით საკუთარ صدვებს. მიუხედავად იმისა რომ თითქოს და წმინდა წერილსაც ვკითხულობთ, ვეცნობივს წმინდა მამათათ განსულებებს, ლოცულობთ, მარხულობთ, აღსარებას ვამბობთ, ვინანიებთ ჩვენს ცოდვებს გარკვეულწილად ვცილობ სულიერი და მოწალებიティ საქმეების კეთებას და ასე შემდეგ ასე შემდეგ მიუხედავად ამისა ჩვენი გაქოვებული გული უგურჯნობელი გული ჩვენი ცოდვებისაგან ნასვადვიმისა რომ ყოველივე ამის მეშობი ცვილივით დამდნარიყო ყლავ უგურჯნობელი ورჩები და წლების განმავლობაში ვიმეორებთ ერთსა და იმავე ცოდვებს რაც ნიშანია იმისა რომ ჩვენ წლების განმავლობაში ვრჩებით ერთი და იმავე ცოდვების მონებად ხოლო დიდი იულის კანონის תנחמת თუ ადამიანი ერთხადაიმავე ცოდვებში გამოუსორებלא ცხოვრობს ასეთი ცოდვები მისთვის შეიძლება სასიკპილო திகცეს რა არის მიზეზი იმისა რომ ჩვენ არ შეგვიძლია აღსარებაში წეშმარიტად მოვინანოთ ჩვენი ცოდვები وان ამდე გავიხსენებ წინა ბასილ დიდის სიტყვებს, რომელიც გვასავლეს თუ რა არის ჭეშმარიტი მონანიება. ჭეშმარიტი მონანიება ის კი არ არის, აღსარებაში თქვა რომ ცოდავდი და შემდგომ ამისაკკлау დაUpperBound იმავე ცოდვებს, ჭეშმარიტი მონანიებაა, როდესაც შენ მოინანიებ ცოდვებს, მოიძაგებ, შეიზულებ, შეიზიზღებ მას და არასოდეს აღარ დაUpperBoundი მათ. ჩვენ კი სამწუხაროდ ა მწოდავთ და ამწოდებს კლავ და კლავ უbrunდებით და რაც ყველაზე სამწუხარო და საუბედუროა გარდა იმისა რომ ჩვენი აღსარება ხშირად არაგულწრფელია ხშირად ნახევარ სიმართლეს ვამბობ რაც ყველაზე საშინელია ჩვენ აღსარებაში შესაძს ვდგავართ თვით ქრისტეს წინაშე და ამდროს მგვდელი მოწმეა ჩვენს მეერ აღიარებული წოდებისა მალავ თამათუი მწოდვას და წლების მანძილზე დაფარულად და დამალულად ვატარებთ ამათუი ჩოდვას, არადა ერთ მოუნანიებელ ჩოდვას თუ ამ სოდვით გავალთ ამ წუთი სופლიდან სიკპილისკარით მარადისობაში შეუძლია ჩვენი მარადიულ სატანჯოლში ჩაყვანა და ვისცინა შემალავ ძირფასებულ, ღვთის ძინა შერობილმას თავად გამოგვიცხადა წმინდა მათეს სახარებიდან რომ ის დაფარულშიც ხედავს. ვისცინა შემალავ ჩვენ სოდოებს, ღვთის ძინა შე რომელიც როგორც მეორე ნაშთი წმინდა ციგნიდან ვიცით მის თვალწინ გადაშრილია მთელი ქueqniereba და ამავე ციგნიდან შეგვიძლია ამოვიკითხოთ რომ ერთს განსაკუთრებით უყვარს ის ადამიანი რომელიც სულათ არის მინდობილი ღმერთს და ჩვენ თვით აღსარების დროსაც კი არ ვართ მინდობილნი ღმერთს სრულად ვისინა შევმალავ ჩვენ სობვს ან ვის შეგვიძლია დავემალოთ როგორც ოლომონი ბრძენია ამბობს, შეგვიძლია დავემალოთ ღმერთს, რომლის თვალებიც ყველგანა და რომlistვისაც დაფარული არ არის არც კეთილი და არც უკეთური ადამიანი. ვის წინაშე შეგვიძლია დავმალოთ ჩვენი ცოდვები და ვის დავემალებით ღმერთს, რომელიც წინა პავლე მოციქულის თქმით ხედავს ყოველივეს და რომlistვისაც ყოველივე ღია და გადაშლილია. ვის შეგვიძლია დავუმალოთ და დაუფაროთ, ესე იგი, ვეცრ ჩვენ აღსარებაში ღმერთს რომელიც მinda იერებია წინასარმატყოლის სპირიტ გამოგვიცხადებს განამარტო ახლოდან ვარ ღმერთი განაშორიდან არავარ ღმერთი განა შეიძლება კაცი სადმე დამემალოს განა მიარვავსე ცასა და მიწას ერთერთი ბიზნესი იმისა, რომ ჩვენ არ ვინანიებთ გულწრფელად, ჩვენ წოდვებს და მალავთ წოდვებს, ანუ ვცრუობთ ღვთის წინაშე, სიცრუე კი წმინდა წერილებიდან გამომდინარე ეს არის საザრები სიბილწე ღვთის წინაშე და ნასვამდემისა რომ აღსარებაში განვიწვინდებოდეთ წოდვებისაგან და შემდგომ ამისა მოძღვის ურთხევით ვეზიარებოდეთ უფლის უხსნალ ხორცსა და პატIOSან სისხლს, რომელიც ევქარისტიული პურისა და გვინის axit გვეძლება აღსარების დროსაც კი ვწუროთ თფის წინაშე ვწუროთ გვდის წინაშე რომელსაც ღმერთმა ესეთი უსაშინლესი და უსაკვირველი ძალაუფლება მეანიჭა როგორც ეფრემასური ამბობს რომლის გასში ძალაუფლება ივანე ოქროპილის თქმით არ მიუნიჭებია უფალს არც ანგელოზებისათვის და არც თავ გარანგელოზებისათვის მეანიჭა ძალაუფლება ადამიანთა ა მიერ აღიარებული ცოდვების გახსნა ან არ გახსნა ვისაც მიუტევებს ცოდვებს დედამიწაზე მგველი ზეცაშიც მეტავება და ვისაც არ მიუტევებს არ გახსნეს ცოდვებისაგან შეკრავ სოდვებში ზეცაშიც კრულ იქნება გამონდინარი აქედან ის იგივე ივანე ოქროპილის სიტყვებს გავიმეორებ რომ მართალია მგვლები დედამიწაზე დადიან მაგრამ მეცად თფლისგან ნება ზეცა განაგონ მათ და ბუნებრივია ვისაც ასეთი ძალაუფლება მეცა ვისაც მეტი მეცა მეტის მოეთხოვება და ვისაც მეტი მიენდო მეტის მოეკითხება ამიტომ ძირფასებო ნუ დავმალავ ჩვენს წოდwebs აღსარებაში მოვინანიოთ ჩვენი წოდები ძინა ღმერთის შემთხვევაში თუ ჩვენ საგანგებოთ განსაკუთრებულად სათანადოდ და ღირსეულად ღირსეულად იმბენად რამდენადაც ეს შौंთვის ადამიანებისათვის არის შესაძლებელი არმოემზადებით ზიარებისათვის არმოემზადებით მოცვითა და მარხვით ჩოდვათაგან განწმენდილი სუფთა სინდისით რწმენით ღვთის მოშიშებით სიყვარულით გულანთებული სიყვარულით იმედით სასოებით გულშემოსრულებით თამდაბლობით და რაც თავარია განსაკუთრებული უღルメסי მადლიერებით არ მივიღხლებით უფლის უხსნავ ხორცსა და პატეოსან სისხს არვეზიარებით ღირსეულად უფალს ძინაამდე შემთხვევაში მოვიწევთ ჩვენ ღფისაგან რისხვას კონკრეტულად რა ამის შესახેმ ჩვენ და პავლე მოციქული გამოგვიცხადებს რომ ვინც უღირსად ჭამს და სვავს ესე იგი ვინც უღირსად ეზიარება უფალს ასეთი ადამიანები ჭამს და სვავს თავისი თავის დასასჯელად და სწორედ ეს არისო მიზეზი მოგმართავს პავლე მოციქული რომ თქვენ შორის რამდენადაც გამრავლდა უღირსად ზიარება უღირსებით ზიარება და უღირსად მასიარებელთა რაოდენობა მრავლდება სნეულებანი თქვენ შორის ავატყოფობანი უზლურებანი და მრავალниц წვანანო ესე იგი მრავალниц კുടებიანო ერთერთი მიზეზი იმისა რომ ჩვენ ვერ ვახერხებთ თუნდაც რამდენიმე საათით განმარტოვდეთ საგანგებოდ და სათანადოდ მოემზადოთ ზიარებისათვის ყურადღებით განსაკუთრებული ყურადღებით წავიკითხოთ ზიარების წინა და ზიარების შემდგომი ლოცვები გახლავთ ის რომ ჩვენ ძირითადად მაინც მიჯაჭული ვართ მიციურ ამ ქვეყნიურ ყოფით საზრუნავებს მიჯაჭული ვართ წუთისოფელს ა მიჟაჭულნი ვართ ამ ხეყნიური კეთილდღეობისათვის ზრუნواس ნაკლებად ფიქრობ ძეციურზე ესე იგი მარადიულზე და უპირატესად ფიქრობ მიწიერზე ანუ წარმავალზე არ ფიქრობ ჩვენი უკვდავის სხონებაზე უმრავლესობა საერთოდ არ ფიქრობ სამწუხაროდ საკუთარი უკვდავი სულის ხონებაზე და იმ ხედზე რომელიც თითოეულ ჩვენთანგან შეიძლება ელოდებოდეს მარადისობაში მარადიულ ცხოვრებაში ასეთი ადამიანების შესახერ წინა პავლე მოციქულე ამბობს მე არაერთგზის მithყავსო თქვენთვის და ახლა კი ტირილითაც მოგახსენებთ რომ ასეთი ადამიანები ქრისტეს ჭვრის მტრები არიან რადგან ისინი მხოლოდ მიციერზე ფიქრობენ ჩვენი მოქალაქეობა კი ზეცაშია საიდანაც მოველით ჩვენი უფლისა და მაცხოვრის დიდებით მოსვლას ჩვენს რომელიც ჩვენს დამდაბლებულ სხეულებს გარდაქმნისო თავისი დიდების სხეულის მსგავსად ასეთი ადამიანების ხведრი ბოლო დაღუპვა რადგან მათი ღმერთი მუციელია ხოლო მათი დიდება კი სირცხვილშია ეპიტეტიც დახასიათება ქრისტიანისა რომ შენ ქრისტეს ჯურის წერი ხარ ეს არის საზარელი და საშინელი ეპიტეტი ჩვენთვის რადგან მოციქულები ქრისტეს ჯურით იქადოდენ გაგახსენდებოდა თ ალბათ ციტ quotes პავლე მოციქულისა კორინთელთა მე-1 პირველი ეპისტოლედან რომ წარმოსთქავს ситкваджურის შესახებს سیسულელია სიцоფია მათვის ვინ цаრი წმიდებიან ხოლო ჩვენთვის ვინს გადავრჩებით смерти ძალა ხოლო галаტელთა მემართები სოლიდან გამოგვიცხადებს ხოლო ღმერთマン უქნას რაიმე სხი დავიਖადო თუ არა ჩვენი უფლის იესო ქრისტეს ჯვრითა აქვე მე და შევნიშნო რომ უღილსად ეზიარებიან არამარტო ის ადამიანები რომლებიც 사탄ადოდ საგანგებოდ და ქრისეულად არემძადებიან ზიარებისათვის, როგორც ამის შესახებ უკვე მოგახსენეთ, არამედ უღირსად ეზიარებიან ამ ადამიანებს და ასეთ ადამიანებს, წმინდა მამები კონკრეტულად ღვთელობაში ყავს, წმინდა თეოფანე და წმინდა ივანე ოქროპირი ქრისტეს მკვლელებთან არიან გათანაბრებულნი უღირსად ეზიარებიან ამ ადამიანებს, რომლებიც აღსარების შემდეგ კლავ და კლავ უbrunდებიან окуе монаниебул цодвებს ან ამ цодობში მოუნანიებლად და გამოუსწორებლად აგრძელებენ ცხოვრებას გუდел მოხმედებას რომელზედაც წმინდა ზიარების საიდუმლო აღესრულება ევქარიستია ანუ სამადლობელი ეწოდება რადგან ამ დროს ჩვენ უფრო მეტად ახსილნი ვართ მადლიერებით უფრო მემართ ვიდრე ვედრებით რადგან წმინდა ზიარების საიდუმლოში ჩვენ ვიღებთ განუზულლად უფრო მეც ვიdre ვითხოვდა არჩება რაიმე ისეთი, რასაც უფალი წმინდა ზიარების საიდუმლოში არ გააზლებდეს. წმინდა ივანე ოქროპირიის თქმით უფალს თავისი განუზომელი, განუსაზღვრელი კაცმოყਾਰੇობიდან გამომდინარე, რომ მოેચ્છა ნება ჩვენთვის ადამიანებისათვის აა გვეთხოა ნებისა მერი რამ, რასაც წარმოвидგენდით, რომ წარმოგვედგინა, მაინც ვერ გაუბედავდით გეთხოვა ღმერთისთვის ის ასაც გვაძლევ ზიარების საიდუმლოში გეთხოვა მოესა ჩვენთვის თავისი თავი რადგან წმيدا ზიარების საიდუმლოში ჩვენ ვიღებთ და ვეზიარებით სრულ ქრისტეს მთელი თავისი არსებით არამარტო უხსნალ ხორცსა და ანუ უხსნელ სხეულსა და პატIOSან სიზღს არამედ ჩვენ ვეზიარებით მის სულს და მის ღვთაებრივ ბუნებას რომელიც შეერტებულია მის კაცობრივ ადამიანურ ბუნებასან, ესე იგი ჩვენ ვეზიარებით ჩვენ ვუერთდებით სრულ ღმერთსა და სრულ კაცს, ანუ ღმერთკაცს, რაც გახлавთ კიდეთ ძირფასებო მოგეხსენებათ, მიზანი ქრისტიანის ცხოვრებაისა, გამალობთ ყურადებისათვის.